საღამოს 5 საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია დავით რაქუიაშვილი, ეროვნული უშიშროების საბჭოს დივანი. გამარჯობა ბატონო დავით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში. 17:00 და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი 2:40:19:2:40:19:2:42. ჩვენი ნომრებია radio1.g ჩვენი ინტერნეტ მისამართი, აქ პიკის საათს უყურებთ და უსმენთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ ჩანაწერსაც, ხოლო FM 102.4 ჩვენი სიხშირეა რადიოში. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 2:40:19:2:42:42:92. დავით რაქუიაშვილი, ეროვნული უშიშროების საბჭოს დივანია ჩვენი სტუმარი და ჩვენი საუბარი დღეს შეეხება საქართველოს პასუხს თუ უპასუხობას იმაზე, რისი მოწმენით ვართ ჩვენ, ეს არის გამოწვევები საქართველოს უსაფრთხოებისთვის, სხვადასხვა რიგის გამოწვევები. შეგვიძლია დავიწყოთ პირდაპირი მუქარით უსაფრთხოების ტრადიციული გაგებისათვის. გულისხმობ იმას, რასაც ცოცა ოკუპაციას უწოდებენ. აჰა, კინო მცოცავი იყოს, კინო არ მცოცავი, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიების ზრდა. უიარაღოდ, ბანერებით, მაგრამ ზრდა. ნამცეც, ნაბიჯ და ჩვენ არ ვიცით რა პასუხს ჩვენ ამ საქართველოს მოქალაქეებმა, არ ვიცით საქართველოს ხელისუფლება რა პასუხს აძლევს ამას. ბუნებრივია, ეს არის ნაბიჯები, სვლები, რომელთა პასუხი ზუსტად ვიცით, რომ არის ხელისუფლების საქმე უწინარესად და არა საზოგადოების, არა სამთავრობო სექტორის, არა სასამართლოს. ეს არის ხელისუფლების საპასუხო რამ. ხოლო ხელისუფლებისგან და მისი სპეციალური წარმომადგენლისაგან, ბატონ ზორაბაბაშვილს გულისხმობ, პრემიერის სპეციალურ წარმომადგენელს რუსეთთან მოლაპარაკების საკითხებში, ვიგებთ იმას, რომ ის არ გამორიცხავს, რომ საოკუპაციო ზონის გადმოწევის პროცესი შესაძლოა გაგრძელდეს. მე არ მინდა ველაპარაკო იმ ემოციებზე, იმიტომ რომ შევაფრთხილოდე და ზუსტი არ ვიყო, რა ემოციებს აღძრავს ასეთი პასუხები მოქალაქეებში და ემოციები ეს ერთია. ჩვენ გვაინტერესებს, რა შეიძლება მოიმოქმედოს ნორმალურმა სახელმწიფომ, ნორმალურმა ხელისუფლებამ ასეთ დროს. რა შეიძლება იყოს პასუხი ცოცავი ოკუპაციის შესანელებლად, მისი ფართო მასშტაბით აქტუალიზაციისთვის, მისკენ მსოფლიო საზოგადოებრივი ყურადღების მოსაპარობად, თუ კი ეს უკანასკნელი შეიძლება გამოდგეს ეფექტურ ზომად. დიდი მადლობა დავით. პირველ რიგში თვითონ კონტექსტზე მინდა შევჩერდე. ისაც დღეს ხდება საქართველოს ტერიტორიაზე, ცხადი ეს არის და ნებისმიერ ესეთი ნაბიჯი, რომელიც ხდება, არის პირდაპირი აგრესიის მორიგი გამოვლინება. პირველი, რასაც ეს ემსახურება, ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენ ახლა ჰიბრიდული გამოწვევები. ჰიბრიდული გამოწვევა არის კომპლექსი ინსტრუმენტების და ნაბიჯების, რომლის მიზანი არის უპირველეს ყოვლისა არა სამხედრო თვალსაზრისით, თუმცა სამხედრო კომპონენტებს არ გამორიცხავს, მაგრამ სხვა ინსტრუმენტებით, სხვა ძალისხმევით მოახდინოს სახელმწიფოზე ზეგავლენა და მიაღწიოს თავის პოლიტიკურ ამოცანს. ის, რასაც დღეს ჩვენ ვუყურებთ და რომელიც არ დაწყებულა 2008 წელს, საქართველოს ოკუპაცია, საქართველოს მიმართ რუსეთის პოლიტიკა მტრული და სახელმწიფოებრიობის საწინააღმდეგო მიმართული იყო თავიდანვე 90-იან წლებიდან, როდესაც საქართველო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, როდესაც საქართველომ სხვა ტიპის განვითარება აირჩია, განსხვავებული რუსულისგან, მაშინ ამას სხვადასხვა სახელები ერქვა. 25 წლის განმავლობაში სხვადასხვა ფორმით იყო წარმოდგენილი ეს ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკა საქართველოში. 2008 წელს ეს უბრალოდ გადაიზარდა ფართო მასშტაბიან აგრესიაში, რომელსაც თავისი წინაპირობები, რა თქმა უნდა, გააჩნდა და რუსული სამხედრო ყოფნა ჩვენს ტერიტორიაზე გახდა ბევრად უფრო შეუნიღბავი, თვალსაჩინო და დეკლარირებული. ისაც დღეს გრძელდება და
აი ყოველი ეს ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, არის ამ ჰიბრიდული თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ის პირდაპირ ურტყავს ჩვენს მორალს, ჩვენს სიმტკიცეს და ჩვენ მზაობას, რომ ამას დაუპირისპირდეთ. იმიტომ რომ ძალიან რთული ვითარებაა ამ მხრივ და ეს ერთი ღონისძიება, რომელიც არის რუსეთის მიერ სამხრივად აღიარებული ტერიტორიების მათ რომ გონიათ სადაც ის საზღვარი უნდა გადიოდეს, აი ამ საზღვრის სამხრივად დემარკაცია, ეს ხო ერთი დიდი ღონისძიება დაყოფილი რაღაცა პატარ-პატარა ფაზებად, იმიტომ რომ ყოველი ასეთი ფაზა, რა თქმა უნდა, საქართველოს სახელმწიფოს აყენებს კიდევ ერთ ძალიან დიდ სერიოზულ დარტყმას. ყოველი ესეთი ფაზა იწვევს აი ამ სირთულეს და ყოველი ესეთი ფაზა არღვევს ჩვენს მორალს, მიმართულია ზუსტად ამაზე, რომ რაღაცნაირად შეარყიონ ჩვენი სიმტკიცე და შეგვაგონ. იმიტომ რომ ბევრი ხშირი მოქმედება, რა თქმა უნდა, არის მიმართული იმაზე, რომ სახელმწიფო, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ რიგში სახელმწიფოს სათავეში მყოფი პოლიტიკური ძალა, მთავრობა, საზოგადოება, მედია გაიცვითოს აი ამ საკითხებით. აქედან გამომდინარე, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია კარგად გვესმოდეს თუ რა არის ეს ნაბიჯები და არავითარ შემთხვევაში არ ჩავთვალოთ ეს რაღაცა ტექნიკური გამოვლინება, უკვე შეთანხმებული რაღაცა არსებული შეთანხმების. არასდროს საქართველოს არ დათანხმებია ამ ოკუპაციას, არასდროს საქართველოს არც ერთ პარტნიორს არ უღიარებია, რომ ეს ოკუპაცია ასე უნდა ვითარდებოდეს. შესაბამისად, მთელი ეს ილუზია, რომელსაც ქმნის რუსეთის ფედერაცია აი ამ თავის რიტორიკაში, თავის ნარატივებში, არის ზუსტად ამაზე მიმართული, რომ მოყვიდოს და მთელ მსოფლიოს მიყიდოს ეს მისი პოლიტიკური გზავნილი, რომ აი აქ ყველაფერი უკვე გადაწყვეტილია, ახლა თქვენ მხოლოდ უნდა შეეგუოთ ახალ რეალობას. და ამიტომაც ეს არის ახალი ომის ფაზა, ეს არ არის უბრალოდ რაღაც ბანერის გადმოწევა, ომის ფაზა, რომელსაც უბრალოდ არ მოყვება თოფის როლა. თუ კი ომის, ან კონვენციური ომის შემთხვევაში, კონვენციურ ომში გულისხმობ მოქმედებებს, სადაც ჩართულია ტექნიკა, შეიარაღება, ცოცხალი ძალა. თუ კი ასეთი ომის შემთხვევაში უნდა არსებობდეს, სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს გეგმა მოქმედებისა, სხვადასხვა სცენარები, საინტერესო აი ესეთ ერთგულ მშვიდობიანი ომის შემთხვევაში რა გეგმა აქვს სახელმწიფოს? როცა შემუშავდა საქართველოს ეროვნული მშვიდობის კონცეფცია, მას უნდა მოხოლდა, ну ის არ არის ვიცით იურიდიული აქტი, მაგრამ ის არის ну ერთ ფუძემდებლური დოკუმენტია, პოლიტიკის განსაზღვრული დოკუმენტია და ამ აქტს, ანუ ეროვნული მშვიდობის კონცეფციის მიღებას, ეს იყო 2005-ში როგორც მახსოვს, მე ის შეიცვალა საფრთხეების და შეცვლის კვალად და სულ იცვლება, ხო, რა საფრთხეებს? ბოლოდ 2011-ში, 2011-ის ვერსიით ოპერირებთ ახლა. ამიტომ საინტერესოა და რამდენიმე წელია უკვე ჰიბრიდული ომის არა მარტო კონცეფცია, არამედ პრაქტიკა გაჩნდა, ხო, ჩვენ ცხოვრებაში. ამას რას უპირისპირებს ხელისუფლება, რა მოქმედებებს? მე აი ესე ამ კუთხიდან გავაგრძელებ საუბარს, ესე ჰიბრიდული ომის კუთხიდან. ახლა ჰიბრიდულ ერთი, ვთქვათ, ერთი კომპონენტი უკვე განვიხილეთ, ხო, აი ეს მოწოცავი აგრესია, რომელიც მიზნად ისახავს მორალის შესუსტებას, მორალის გატეხვას, რომ დაგღალოს, რომ რამდენჯერაც ამას გააკეთებს, იმდენჯერ შენ მობილიზება დაგჭირდეს, რასაც ვერ ახერხებ, ბევრი და ობიექტური სუბიექტური მიზეზების გამო ამაზე ჩვენ შეგვიძლია შემდეგ ვისაუბროთ, მაგრამ ეს არის, ასე ვთქვათ, სტრატეგია, ეს არ არის რაღაცა შემთხვევით სპონტანურად რაც ხდება. რა თქმა უნდა, როდესაც არის სტრატეგია, ამას ისევ სტრატეგია უნდა დაუპირისპიროს. და უკაცრავად, მაშინ ხელისუფლების წარმომადგენელთა რეაქცია, საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელთა რეაქცია, რომ ნახე ეს ბევრი არაფერი არ ამოხდა, ხა ასიმეტრია. ეს არის ჩვენი მორალის განსამტკიცებლად მომართული, რომ ამას მურაფროდ ნუ ჩააგდეთ, ეს მნიშვნელოვანი კარფი არ ხდება და არ იღელვით, შედათ იყავით, ამას მე უნდა. ამ ნაწილში ეს განცხადებები, მათ შორის, როდესაც განცხადებას ვისმენთ, რომ თურმე ქვეყნის ტერიტორიული ერთიანობის მთლიანობის ხელყოფა არ არის უშრობის საბჭოს განსახილველი საკითხი. ან როდესაც ვისმენთ, რომ 1 მეტრი იქნება თუ 100 მეტრი იქნება გადაწეული, ამას რა მნიშვნელობა აქვს? ან როდესაც ვისმენთ განცხადებას, რომ წინა ხელისუფლებამ გაუპრავა რუსეთს ეს ტერიტორიები. აი ზუსტად ეს არის მეორე კომპონენტი. ან მანამდე რასაც ვისმენთ ხოლმე, ახლა ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების სისტემის მიმართ დამოკიდებულებას, ხო, დისკუსია როგორია პოლიტიკური, რა ვთქვათ, ენა და დისკუსია, რომ ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ამას არავითარი ღირებულება არ აქვს. ეხლა
აი ჰიბრიდულ საფრთხეებზე რო ვლაპარაკოთ, მეორე კომპონენტი რა, რა შეიძლება იყოს კიდევ ერთი დავუშვათ ქმედება სახელმწიფოს წინააღმდეგ. Ეს არის ზუსტად სახელმწიფო ინსტიტუტების შესუსტება სახელმწიფოში, სახელმწიფო ინსტიტუტების ერთიანობის შესუსტება და შესაბამისად ყველა ეს განცხადება მე ძალიან დიდი გულის ტკივილით ვამბობ ამას, მაგრამ ეს არის საჩუქარი ჩვენი მტრებისთვის მიცემული, როდესაც ჩვენი მაღალი რანგის პოლიტიკოსები ზოგიერთი მათგანი აი ასეთი განცხადებებით გამოდიან, მაშინ როდესაც ცალსახაა რომ ეს ყველაფერი არის პირდაპირ მიმართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ეს ეხმარება აი ამ ეროზიას. Თუ შეშოების საბჭოს განსახილველი არის, მას ვისი განსახილველია? იცით რომ საბჭოს სხვაგან განიხილავენ ამას? საქმეც ამაშია, როდესაც საუბარი არის, ახლა კერძო თუ ვისაუბრებთ უშიშროების საბჭოს შინაარზე, უშიშროების საბჭო ეს ხომ არის უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის ადამიანების ერთობლივი კოლექტიური პოლიტიკაზე და სტრატეგიაზე მოფიქრალი და კონსტიტუციური ორგანო. როდესაც საუბარია რომ უშიშროების საბჭო აღარ უნდა იყოს და ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მთავარი საკონსტიტუციო ცვლილებებში მთავარი მიმართულება ამ კონსტიტუციის ავტორების, რომ აღარ უნდა იყოს ოფიციალური, აღარ უნდა იყოს ინსტიტუციური ფორმატი, სადაც ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირები შეიკრიბებიან და ასეთ საკითხზე შეიძლება, ხო? ძალიან ლოგიკური კითხვა, სად შეიკრიბებიან, ვერსად ვერ შეიკრიბებიან. შეიკრიბებიან კულუარში, შეიკრიბებიან სადღაც ჩაის დასალევად ამ ასე ვთქვათ პროცესს მხოლოდ და მხოლოდ ზიანი შეუძლია მოუტანოს სახელმწიფოს, იმიტომ რომ მთელი უსაფრთხოების პოლიტიკის განხილვა ან გაქრება საერთოდ ან გადაინაცვლებს რაღაცა კულუარულ სისტემაში. ეხლა უსაფრთხოების განხილვა კულუარში და ინსტიტუციების მიღმა სახელმწიფოებისთვის ყველაზე უფრო ერთ-ერთი დამაზიანებელია, ცხადია. ამ სპენერები კოსტ შეიძლება მოიმარჯვეთ მსახურეზე და მოსმინოთ. გამარჯობა, გისმა. მოგესალმებით, ბალსამებო. გამარჯობა. მოგესალმებით. რუსეთს სავაჭროს ხვა უნდა ასწლეს ვენტურას აიღებს. სავაჭროს... ეგო, საქართველოს ნაოსისევა. ეს ერთ-ერთის ხოლა მეორე. საქართველოს გარასემაზე ის ხოლენ კიდე და... რამისიელას ჩემ... მეორე მსმენელი უკაცრავად, გამარჯობა. გამარჯობა ბატონ დავით, მიესალმებით კინსუმასთან. მე ესეთი კითხვა მაქვს. 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც რუსეთმა ძალიან დიდი ნაწილი ნალაფარი დაიღო საქართველოს მოსახლეობის შეიარაღებისა და იძულებული გახადეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა და დემოკრატიულ პრეზიდენტებმა რომ გადასულიყო ჩვენი ტერიტორია რაღაც გარკვეულ მანძილამდე, ხელისუფლების შემდეგ მან დაიწყო ცოცავი ანექსია. როდესაც ჩვენ დაუწყეთ მას ბაბაიას სახელი. რატო არ აკეთებდა ხელისუფლება იმას, რომ მაგალითად ხელისუფლების შესვისთანავე ჩავანაცვლეთ რა ნაციონალები, ოციონალები, როგორც შეგიძლია თქვა ეს, რომ მოიწვია საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ისე როგორც ჩვენ ავღანეთში 800 კაცს ყავს და სისხლს აღურით, ну танკულები საერთოდ მაგათ იმისი მიათედი მაინც აი 80 კაცი და ქართველებთან ერთად გაიკეთებინა პერიმეტრზე საგუშაგო ზოლი, რომ არ ქონდათ რუსეთს იმისი საბაბი ან ჩვენი ხელისუფლება პეტროს რომ რავქნათ ღამე გადმოუტენ და დააყენეს. რაც მინდა აი ესეთი აბსურდული გასასამართლებელი გარკვეულიყო და რა მოტივით მოწოდ თავს შეყვარებული თავის ოლი მილიარდელ ოლიგარქთან მიმართებაში რომ სულ მალე ჩვენ შეიძლება ბანერი ვიხილოთ ნარიხალას კოსპზე. სად არის ის ჩვენი მილიარდელი, რომელიც ჩვენ გარანტიას გვაძლევდა და იმის იმედი ჰქონდა რომ ის იყო რუსეთში გაშიფული სამხედრო გენერლებთან, პოლიტიკოსებთან და ბიზნესმენთან და ამ შემდეგ ყველაფერს გააკეთებდა რომ იმის ზევითაც ასულიყავით, გაძლებით უფრო მაღლა ვიდრე ვიყავით, რაც სააკაშვილის დროს ჩამოწოდდა რუსები ომის შედეგად. იქნებ მაგისა საერთაშორისო ორგანიზაციებმა ხოლმე რომ იქნა რომ რუსეთთან დადებული ხელშეკრულება არის იმ ქაღალდის ფასი, რაზეც ის არ დაწილი. ჩვენ ეს ვიცით გიორგის ტრაქტატიდან გამომდინარე, ხო? იმათ მეცენ უფრო ვიან. რას უყურებენ ხო? დღევანდელი ხელისუფლების უმიათობიდან გამომდინარე ის განცხადებები რამე შეცვლის. უცო ვერ ხდებიან, რომ თუ უბრალოდ იციან რუსეთუნე ხელისუფლებას მასთან რამეს ლაპარაკს აზრი არ აქვს და რასაც გააკეთებს ჯანდაბას ქართველების თავი, თუ არ უნდა ევროპა
აგი რუსები და ჩაიხუტონ ბოლომდე თურქებივით. ეგ მაგ კარგი ვარ თქო იმისული? კარგი, გასაგები ერთი მსმენელიც გვირეკავს ამოსობაში. გამარჯობა. მისმენთ. დიახქვესმის. გამარჯობათ. გამარჯობათ. შეკითხვა მაგასეზე. თქვენ ხომ არ გეჩვენებათ, რომ ჩვენი თავრობა რუსეთს ეუბნება? შენ ნელ-ნელა ისოცე, მალე თბილისში მოხვადა. მე ისე ვიტყვი რამეს რა, ვითომ გეწინააღმდეგები. არა ფიქრობ ამ, მე მგონი ასეა საქმე, ჰა? გავიგე. კარგი. ან კიდევ ერთი მსმენელი ამ და მოგემალოთ, გამარჯობა. გისმენთ? ალო, გამარჯობა, გინსულა. გამარჯობა. ისა, და ესე შეკითხვა მაქვს ქვეყანასაც სასტუმართანაც. ჯერესეთი თავიდან გეტყვით რომ სიტყვა მოცავი ოკუპაციის და ამ ტერმინის დამკვიდრება ქართულ ცნობიერებაში ეს არის უკვე მტრის გამარჯობა, გამიგეთ? ამიტომ ამ ტერმინს ნოიხმარ მოცავი ოკუპაცია. ამას ქვია საოკუპაციო ზონის გაფართოება. პირველი ეს უნდა იყოს თელმა მასმედიამ ყველგან თუ შეიძლება. ესე მეორე, რაღაც ხელისუფლების წარმომადგენელია თქვენთან. ასე შეკითხვა მაქვს მასთან. ჩვენ ხელისუფლებას მნიშვნელობა, ესე იგი პრეზიდენტი, პარლამენტი, მთავრობა, სასამართლო, პროკურატურა და ასე შემდეგ. მე ვიცი რომ შეგიძლია თუ სურვილი გექნებათ, რომ გაცეთ დაპატიმრების სანქციები საოკუპაციო ზონაში მყოფი რუსული ადმინისტრაციის თანამდებობის პირებზე ყველაზე, ასევე ოკუპანტების რაღაცა ქვია ოფიცერებზე გაცეთ დაპატიმრების სანქციები, გადაცეთ ეს ინტერპოლს, ასევე დააყადაღოთ მათი უძრავ მოძრავი ქონება და ამას რატომ არაკეთებს? ასე ვერ შეჩერდება, ისინი წამოვლენ და წამოვლენ წინ. აი გეკითხებით, ეს მიყვასულა. კარგი, კარგი გასაგები. თქვენი ნიშნავთ ხომ შეგვიძლია მიყვათ? კი ბატონო, ეს პასუხიც კი შეიძლება. ამ შეგიძლიათ მოიხსნათ სანამ არ დარეკავენ. ხო. ესე იგი დავიწყოთ პირველი კითხვით, ხო, სავაჭრო ტერიტორია. რუსეთის ფედერაციას ბატონს რო უპასუხო, არასდროს არ ქონია დამალული თავისი ზრახვები გლობალურად სოფლიო პოლიტიკური წესრიგის მიმართებაში. მათი პოზიცია, მათი პოლიტიკა განსაკუთრებით დაწყებული 99 წლიდან 2000 წლიდან ჯერ ძამ სუსტად იყო გამოკვეთილი, შემდეგ ბევრად უფრო მკაფიო გახდა ეს პრეზიდენტ პუტინის რიტორიკაში. ეს არის მათი ეგრეთ წოდებული ზეგავლენის სფეროები, რომელსაც ისინი თვლიან, რომ ლეგიტიმურად ეკუთვნით მათ გარშემო, და ისინი თვლიან, რომ ამ ზონების არსებობის გარეშე რუსეთის სახელმწიფო არის დაუცველი. ყველაფერი ის, რაც მათ ეხმარება მათი გადმოსახედიდან ამ გავლენის შენარჩუნებაში, მათთვის არის აქტივი, ეგრეთ წოდებული. საქართველოზე, როდესაც არის საუბარი, საქართველოს მიმართებაში მათ ასევე ყოველთვის ჰქონდა ძალიან ცალსახად დეკლარირებული პოზიცია, რომ საქართველომ არ შეიძლება აერჩიოს თავისი გზა განვითარების, არ შეიძლება აერჩიოს თავისი გზა უსაფრთხოების და ეს აუცილებლად უნდა იყოს მუდმივად პრობლემურ მდგომარეობაში, რაც მათ ბუნებრივია გაუადვილებდა ამ ზეგავლენას. ეხლა რა შეიძლება აი ასეთი მიდგომის პირობებში რამით ვაჭრობას? მე მართალი გითხრათ, ხშირად ყოფილა ასეთი შეფასება, რომ აი დავუშვათ, შეიძლება საქართველოს ტერიტორია იყოს რუსეთისთვის სავაჭრო, რომ დათმოს რაღაცა უკეთესი მიღწევის სანაცვლოდ, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში უნდა მაშინ არსებობდეს მოვაჭრე, ხო, რუსეთისთვის მოვაჭრე, რუსეთთან მოვაჭრე აი ამ ჩვენი ტერიტორიებით. მე ვფიქრობ, რომ ამგვარი მოვაჭრე და მადლობა ღმერთს თუ ეს ასეა, ამგვარი მოვაჭრე დღეს საქართველოს ტერიტორიით მოვაჭრე არ არის, იმიტომ რომ თუ საუბარია იმაზე, რომ რუსეთი შეიძლება ვინმეს გაურიგდეს ჩვენი ტერიტორიით, ჩვენ არ უნდა გვეგონოს, რომ ამითი შეიძლება ჩვენ მოვიგოთ. შეიძლება უარესი იყოს, ხო, დავუშვათ, თუ ვიღაცას გაურიგდა რუსეთი და თუ სავაჭროა ეს ტერიტორია, შეიძლება პირიქით, იმის ნაცვლად, რომ ვიღაცამ, ასე ვთქვათ, ივაჭროს ჩვენთვის სასარგებლოდ, მოხდეს პირიქით. ამიტომ ამ საკითხთან მიმართებაში დღეს სოფლიოში ზუსტად ამაზე გადის ხვათაშორის აი ეს ზღვარი, როდესაც საუბარია, რომ რუსეთი არის ქვეყანა და სახელმწიფო, რომელიც ასე უყურებს სამყაროს, რომ შეიძლება რაღაცა დაიპყრო, შეინარჩუნო და შემდეგ რაღაცაში გაცვალო, და ასევე რუსული პოზიცია, რომ არ არსებობს ეგრეთ წოდებული ღირებულებები, რომელსაც ადამიანები და ქვეყნები და სახელმწიფოები იზიარებენ. ამიტომ მე ახლა კატეგორიულად არ ვიმსჯელებ ამაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი
მინდა გამოვთქვა და ჯერჯერობით ამის ინდიკატორები არ არის, რომ საქართველო არის ის საჯილდაო ქვა, რომელსაც შეიძლება რუსეთთან მიმართებაში რომელიმე ჩვენი პარტნიორი განიხილავდეს. რაც შეეხება თქვენი კითხვა სააკაშვილი პრეზიდენტ სააკაშვილის გადმოცემას, ზუსტად ვერ გავგეკითხო, მაგრამ პრეზიდენტ სააკაშვილის გადმოცემასთან დაკავშირებით არავითარი ჩემი ინფორმაციით სახელმწიფო არავითარ დისკუსიას არ აწარმოებს. 2008 წლის ომის ხო შეერაღება და ანექსია იყო. ხო, ეს არის ალბათ საკვანძო კითხვა. 2008 წლის ომის შემდეგ საქართველოს მოუწია რამოდენიმე პირობის დაკმაყოფილება. ეს პირობა, რა თქმა უნდა, იყო მიღწეული რაღაცა ერთობლივი ძალისხმევით, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი პირობა ეს იყო ვალდებულებების აღება. ეს ვალდებულება იყო როგორც სამხედრო ძალების დისლოკაციის შესახებ და ასევე იყო მისი პოლიტიკური ეგრეთ წოდებული სტრატეგიული მოთმინების ვალდებულება. ამ ვალდებულების გარდა ასევე შეიქმნა ეგრეთ წოდებული ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი, რომელშიც საქართველო და რუსეთი, თუმცა ეს არის საქართველოს ასე თქვა და მისი პარტნიორების პოზიცია, რომ მხარე არის რუსეთი, ხოლო რუსეთის პოზიცია არის, რომ მხარე უნდა იყოს აფხაზეთ და ცხინვალის რეგიონი. ეს არის მათი ეს პოლიტიკური ამოცანა. ამ ჟენევის მოლაპარაკებების ფარგლებში გადაინაცვლა რუსულ-ქართული ომის შედეგების განხილვა. ამის ფონზე დაშორიშორება, როდესაც მოხდა ორი დაპირისპირებული მხარის, ამ დაშორიშორების ასე ვთქვათ მონიტორინგი და ყურადღების მიქცევა, რომ მხარეები კვლავ არ ჩამოვიყვნენ საომარ მდგომარეობაში, თავის თავზე აიღო ევროკავშირის მონიტორინგის მისიამ და ევროკავშირის მონიტორინგის მისიას მიეცა გარკვეული მანდატი იმისთვის, რომ განეხორციელებინა ამ ეგრეთ წოდებული ოკუპაციის ხაზის მონიტორინგი ინციდენტებისგან თავის დასაცავად. აი ამის მერე, აი ამ შეთანხმებების მიღებისთანავე რუსეთმა დაარღვია ყველა ეს შეთანხმება ფაქტობრივად. დაარღვია ეს შეთანხმება, რომ საქართველომ ყველა ამ შეთანხმებას პატივისცა და შეასრულა, ხოლო რუსეთმა დაარღვია პრაქტიკულად ყველა ეს შეთანხმება. შეთანხმების ნაწილი იყო, რომ უნდა გასულიყო რუსული შეერაღებული ძალები ომამდე პოზიციებზე და ომამდე მათი ოფიციალური პოზიცია იყო, რომ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე არ იმყოფებოდნენ, თუმცა ეს დადასტურებული ფაქტია, რომ ტყუილია. მათივე ვალდებულება იყო, რომ ამ ტერიტორიაზე ევროკავშირის მონიტორინგის მისია უნდა შეეშვათ და ესეც მათ დაარღვიეს და რიგი სხვა შეთანხმებები. ის, რაზეც თქვენ საუბრობდით და კითხვა რაშიც იყო, რომ აი ამ ომის შემდეგ, როდესაც დაიწყო რუსეთის ფედერაციამ გადადგმა კიდევ ახალი აგრესიული ნაბიჯების, რა უნდა ყოფილიყო საქართველოს პასუხები, ამაზე ეს არის საკვანძო კითხვა, რომელიც დღეს ისმის. ეს როგორც მაშინ, ისე დღეს არის აქტუალური და აქ მე შემიძლია გითხრათ პრეზიდენტის პოზიცია რა არის და მე ამ პოზიციას სრულად ვიზიარებ. აქ არ შეიძლება ისაუბრო მხოლოდ ამ ან ერთი ხელისუფლების ან მეორე ხელისუფლების ქმედებებზე, არ შეიძლება ისაუბრო მხოლოდ მთავრობის ქმედებებზე. ამ საკითხთან მიმართებაში თუ არ იქნება ერთიანი ეროვნული პოზიცია, ერთიანი ეროვნული მიდგომა, რომელსაც ექნება მყარი დასახდენი ასევე საზოგადოებაში, მაშინ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ტაქტიკური ნაბიჯები, რომელიც ვერ მიგიყვანს კონკრეტულ შედეგებამდე. 2008 წლის ომის მერე იყო ჩამოყალიბებული პოლიტიკა, ამას ერქვა სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა. 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებამ გადადგა უფრო მეტი ნაბიჯი რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზაციის მიმართულებით. ამის შედეგი იყო ახალი ფორმატის გაჩენა სავაჭრო-ეკონომიკური მიმართულებით, ეგრეთ წოდებული აბაშიძე-კარასინის ფორმატისა, და ამის შედეგი იყო მათ შორის ის, რომ ამ პოლიტიკას რუსეთმა უპასუხა სამწუხაროდ თავისი ტრადიციული ნაბიჯებით. არავითარი ღირებულება არ მოიყვანო, რომელიც ისევ ბატონ აბაშიძეს ეკუთვნის. აი ისიც იმას, რაც ხდება საოკუპაციო ხაზზე, აქვს ერთ-ერთი მიზანი, რომ აიძულოს ქართული მხარე დაიწყოს საუბარი რუსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებასთან, ეგრეთ წოდებულ საზღვრის დემარკაციაზე, რაც ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია.
არ არის გამორიცხული, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს. ჩვენ ვერანაირად ვერ დავიწყებთ დე ფაქტო ხელისუფლებასთან ამაზე რაიმე სახის მოლაპარაკებებს. ჩვენ გავაგრძელებთ იმას, რომ მაქსიმალურად ვეცდებით ჩვენი მხრიდან საერთაშორისო საზოგადოების, ჩვენი დასავლური პარტნიორების ზეწოლით ეს პროცესი შეჩერდეს. ეს არის ბატონ იაბაშიძის სიტყვები. ამ დროს მე და არ მარტო ამ დროს ხშირად მახსენდება ხოლმე სიტყვები ქართული ოცნების 2012 წლის საპარლამენტო პროგრამიდან, საპარლამენტო არჩევნების პოლიტიკური პროგრამიდან, სადაც საგარეო პოლიტიკის ნაწილში ეწერა, რომ ბოლო პუნქტად, სხვა ბოლო წინა პუნქტად, რომ მიზანი ქართული ოცნების არის მოხსნა საქართველოს საკითხი არ უნდა იყოს წინააღმდეგობის საგანი რუსეთსა და დასავლეთ შორის. რაღაც ახლა ბატონ იაბაშიძე ამბობს, მეჩვენება, რომ ეს იმ პუნქტის უგულებელყოფა არის. მე მინდა მარტივი რამ მკითხო, თუ კი ამას აპირებს ხელისუფლება, რასაც ბატონ იაბაშიძე აცხადებს, დაგვიანებულია თქვენი აზრით თუ არა, ამ ხელისუფლებას დაეჯერება ეს საქართველოს საკითხის დაბრუნება უნდა ერთი და მეორე შეუძლია საერთაშორისო ასპარეზზე აქტუალურ პოლიტიკურ პრობლემად, ისე რომ საქართველოს არ მარტო ახსენებდნენ, არამედ მოქმედებდნენ კიდეც მისთვის. ხო, მე პირველში ისმინდა ბატონ იაბაშიძის გამოთქმარი ორნაწილიანი. ის რა საფრთხეზეც ის საუბრობს, მე ამ საფრთხეს ვიზიარებ. ის რაც ეგრეთ წოდებული დემარკაციის პროვოცირების მიმართ არის გადადგმული ნაბიჯები, ცხადია, რუსეთის მხრიდან ყოველთვის გადაიდგმებოდა ის ნაბიჯები, რომ რაღაცა ისეთ ეგრეთ წოდებულ ლეგალისტურ საქმიანობაში შევიყვანეთ, რომელიც გარკვეულ თვალსაზრისით ლეგალიზაციას მოახდენდა იმ ახალი რეალობის, როგორც თვითონ რასაც თვითონ ეძახიან. ეს იყო მაგალითად, როდესაც ლაპარაკია ჰუმანიტარულ განზომილებას და ვიღაც ადგილობრივ ადამიანს იჭერდნენ, ამ ადამიანების გადმოცემასაც ცდილობენ, რომ ეს იყოს რაღაცნაირად გაფორმებული დოკუმენტალურად, რომ ამან მიიყვანოს შემდეგ, ასე ვთქვათ, რუტინამდე, რომელიც უკვე არის გარკვეული თვალსაზრისით სუვერენული უფლების დათმობა. მეორე ნაწილია, რომ საქართველომ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ დღის წესრიგში დაბრუნდეს. ეხლა აქ მე დაუბრუნდები იმას, რომ 2012 წლის ეს იყო პოლიტიკა, ეს იყო ქართული ოცნების პოლიტიკა, ხედვა, თუ როგორ შეიძლებოდა საქართველოს მიეღწია უკეთესი მდგომარეობისთვის, ეკონომიკური, პოლიტიკური და უსაფრთხოების მდგომარეობისთვის. ხუთი წელი გავიდა მას შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ ამ განვითარების დინამიკის შესწავლა, თუნდაც ზედაპირული ცხადყოფს, რომ დღეს აუცილებელია რაღაცა ახალი მიდგომების ჩამოყალიბება და ახალი სტრატეგიის შემუშავება. მათ შორის, როდესაც ხედავთ, რომ 2014 წელს რითიც უპასუხა რუსეთმა ქართული ოცნების პოლიტიკას, ეს იყო ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, მსხვილი ანექსიური პაკეტი, წინა ანექსიური პაკეტი პირობითად, რომ ვთქვათ, როდესაც ყველა მიმართულებით, სამხედრო, ეკონომიკური, საბაჟო, სოციალური მიმართულებებით დაიწყეს ხელშეკრულებების გაფორმება, თითქოს ეს იყოს რაღაცა ორი თანაბარი სახელმწიფოს შორის ურთიერთობა. ამ პოლიტიკას სხვადასხვა მე მახსენდება პირველივე დღეები და მე ჯერ ვაშინგტონში ვიყავი, მაშინ პირველივე დღეები და როდესაც ქართული ოცნების პოლიტიკა გაჟღერდა, თუ არ ვცდები, რუსეთის საგარეო მინისტრის მოადგილე ლუკაშევიჩი მან თქვა, რომ კი ბატონო, მივესალმებით, საქართველომ უნდა გაითვალისწინოს, რომ ეს არის ახალი რეალობა. აი მას მერე ამ ახალ რეალობას იმეორებენ, ეს არის ახალი რეალობა, რომელსაც ისინი ცდილობენ, რომ ჩვენ შეგვაჩვიონ. წარმოიშვა ორი ახალი და მოკიდებული სახელმწიფო. მარტივი ტესტია, ხო, რუკა უნდა შეადარო, როდესაც მიდის ამაზე საუბარი. შესაბამისად, აი აქ ჩამოთვლილი ბევრი კითხვა რეზონირებს თქვენ დასმულ კითხვასთანაც და მე მიმაჩნია, რომ აუცილებელი არის შეფასდეს აი ამ ხუთწლიანი პოლიტიკის შედეგები, გები როგორც პოზიტიური ისე ნეგატიური, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ და მთლიანობაში საზოგადოებამ, იმიტომ რომ ეს საერთო ეროვნული პროექტი, ეს არ შეიძლება იყოს. ხელისუფლება ძალიან თავდაჯერებული და დარწმუნებული ჩანს, რომ ეს არის სწორი პოლიტიკა. მას არასოდეს ამ ხრუ კრიტიკულად არ გადაუხედავს თავისი ამ გამგებლე ხუთი. არა იმიტომ, რომ აღიაროს, მე არ ვამტკიცებ, ეხლა არ ვარ მტკიცებით ფორმაში, რომ ფორმაში, რომ რაღაც არის, ასე ვთქვათ, კონკრეტულ რაღაცაზე მიუთითო თუ რა არ მუშაობს. მაგრამ ფაქტია, რომ ამ პოლიტიკის შედეგად საქართველოს მიმართებაში რუსეთის პოლიტიკა ამ კონკრეტულ მიმართულებით, რასაც ქვია ოკუპაციის გაძლიერება, არ შეცვლილა.
აქ იყო კითხვები რომ აი შეიძლება თბილისამდე ასე ვთქვათ მოვიდეს. ეს არის შეგრძნებები რომელიც ადამიანებს უჩდება და ცხადია როგორც კი ესეთი შეგრძნებები ჩნდება საზოგადოებაში. ეს ცდება უკვე მხოლოდ პოლიტიკურ კონტექსტს და პირდაპირ თითოეულ უშუალო ადამიანის უსაფრთხოებას უკავშირდება. ამისი ნაწილი არის ბატონის ბოლო კითხვა იყო როდესაც იყო რომ დაუშვეთ და საინტერესო რემარკა იყო მცოცავ ოკუპაციასთან მიმართებაში საინტერესოა თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. რომ ხელისუფლებამ უნდა დააწესოს და სანქციები უნდა დააპატრიმოს უნდა დაუშვეთ ინტერპოლს გადასცეს და ასე შემდეგ. ხო, აქვს უფლება და მე არ ვიცი ეს აქვს თუ არა. ხო, არა, ეს არის მისი ასე ვთქვათ ხედვა თუ როგორ შეიძლება დაუპირისპირდეს ხელისუფლება. ყველა ეს საკითხი, რომელზეც ახლა ჩვენ განვიხილავთ, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დავკმაყოფილდეთ არსებული მიღწევებით, დაუცილებლად უნდა დავინახოთ რომ ეს პერსპექტივა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, რა მიღწევები გვაქვს რომ? ბატონო, რა მიღწევები გვაქვს? მიღწევები რასთან დაკავშირებით? ჩვენ არ უნდა დავკმაყოფილდეთ არსებული მიღწევებით, როგორც ვთქვი. მიღწევები არის არაღიარების პოლიტიკის მიმართულებაში. მიღწევები არის, როდესაც მიღწევა, როდესაც მაგალითად ევროსაბჭოს მინისტრთა ევროსაბჭოს მინისტრთა მოადგილეების რეზოლუცია არის მიღებული, მიღწევა არის, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები იღებს კანონს, რომელიც კძალავს ფინანსურ დახმარებას იმ ქვეყნებისთვის, ვინც დაუშვათ არაღიარების პოლიტიკას დაარღვევს. ეს საგარეო პოლიტიკის მიღწევები არის, მაგრამ მე ვსაუბრობ არა ახლა საგარეო პოლიტიკაზე მხოლოდ, არამედ მთლიანად პოლიტიკის ფორმირებაზე, ეროვნული უსაფრთხოების და ზოგადად ოკუპაციასთან დაპირისპირების პოლიტიკაზე. შესაბამისად, აი ამ მიღწევების და მიუხედავად ჩვენ აუცილებლად უნდა შევხედოთ და გადავხედოთ იმ ტენდენციებს, რომელიც არის და ამ ტენდენციებიდან გამომდინარე ვიმსჯელოთ უკვე რა ახალი ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას. ახლა ჩვენ თუ შევხედავთ ასე ვთქვათ ამ საკითხს წმინდა პრაქტიკული თვალსაზრისით, ხო? ამ უსამართლობას რომ დაუპირისპირდე, სრულად კონსოლიდირებული უნდა იყოს შენ, პირველ რიგში რომ შენი პარტნიორების კონსოლიდაცია გააკეთო. შეუძლებელია საქართველოს თუ არ ექნება მყარად ჩამოყალიბებული პოზიცია, რომ დააბრუნოს დღის წესრიგში, როდესაც დღის ნომერ პირველი საკითხია უნდა იყოს ეს ამგვარი ინციდენტები. შეუძლებელია თუ ჩვენ შეგინით არ გვექნება ამაზე კონსოლიდირებული პოზიცია, რომ ჩვენმა პარტნიორებმა სათანადო ყურადღება მიაქციოს. Ну, არ გვაქვს, იმიტომ რომ მაგალითად, იმიტომ არ გვაქვს, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში დისკუსია მიდის იმაზე, უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს დაუშვათ უშიშროების საბჭო, პრეზიდენტს ექვემდებარებოდეს თუ უმაღლეს მთავარსარდალს, ექვემდებარებოდეს თუ არა უმაღლეს მთავარსარდლის განკარგულებას ქართული ჯარი. საერთო დისკუსია პოლიტიკური უსაფრთხოების და პოლიტიკური დისკუსია ისეთ ჭრილში არის გადასული, რომ საკითხთან საგნობრივი განხილვის დროც არ ჩდება და სივრცეც არ ჩება. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს არის, როდესაც ქვეყანაში ის რაც არის ყველაზე უფრო ღირებული და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ჩვენი სუვერენიტეტი, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენი უსაფრთხოება, ამ საკითხებზე კი არ მიდის დისკუსია. არამედ დისკუსია მიდის იმაზე, თუ ვის რა უფლება შეიძლება გააჩნდეს თეორიულად. ეგაც ჩვენ ზუსტად კითხვას, რომ საკითხებზე დისკუსია არ მიდის არაკომპეტენტურობის გამო, თუ ეს არის სრულიად შეგნებული პოლიტიკა, ჩააჩოჩონ დღის წესრიგის ზედა პუნქტებიდან ქვედა პუნქტებისკენ, სათუთ გააქრონ დღის წესრიგი და ის რაც არის ფუნდამენტური, როგორიც არ უნდა იყოს, როგორიც მე არ დავიწყებ სპეკულირებას მოტივაციებზე, მე ვხედავ შედეგებს და ვხედავ იმ შესაძლო შედეგებს, რომელიც მათ შორის ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს შეიძლება მოყვეს. დღეს ჩვენ ერთი დოკუმენტი, ერთი ფარატინა დოკუმენტია, რომელზეც ეყრდნობა ეს ყველაფერი, ხო, ძალიან მყიფე უსაფრთხოების არქიტექტურა საქართველოსი. დღეს რუსეთს არ აქვს აღებული ცეცხლის არ გამოყენების შესახებ ვალდებულება. არაფერი მსგავსი არ აქვს ხელმოწერილი რუსეთს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს სამხრეთ ეს გაკეთებული აქვს. ამ ვითარებაში მიდის საუბარი იმაზე, რომ უშიშროების საბჭო უნდა გაუქმდეს, იმისთვის რომ რაღაცა მანდატი არ შეესაბამება საპარლამენტო მოდელს, რომელიც სრულად არ შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ უამრავი მართლობის მოდელია, რომელშიც არსებობს სხვადასხვა უშიშროების საბჭოს სხვადასხვა მოდელები. აქ საუბარი იმაზე, რომ პირველ რიგში ქვეყნის გამოწვევებიდან გამომდინარე უნდა ყალიბდებოდეს პოლიტიკა. და ქვეყნის გამოწვევები დღეს აქაც პატრიოტიზმულ მოქალაქებმა ისარგებლეს, ისაუბრეს, ზუსტად ეს არის ის გამოწვევები, რომელიც ყველას ძალიან კარგად. მოდი ერთი მოქალაქეც მივიღოთ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ? ალო. დიახ. გამარჯობათ. შეკითხვა მაქვს. დიახ. ა შეიძლება დავუწერო თქვა, რომ ისე გავაკეთოთ, რომ ეს სადაც ზონაა, ეს
საფათო ზონა იქ რომ გავაკეთეთ ისეთი რაღაცა რომ დასახლებები იყოს უფრო ხალხი შევინარჩუნოთ უფრო რაღაცა რომ ამის რიგი შიში რაღაცა რომ უხარ ხუში ჩავაგდოთ ვთქვათ ეს რუსებიდან ამით მაინც შევაჩეროთ ისე კი არა ხალხი გამოვიყენოთ ხალხი და რაღაცა მაგრამ გასაგები გავიგე კითხვა ძალელები საუბრობენ იმაზე რომ ტური აგრიმასაცია რუს ტურისტებს აუგზავნეს აგვისტომდე უნდა დატოვონ აფხაზეთში მოგზაურობა უნდა შეწყვიტონ და ზოგიერთი ბავშვები გადაიყვანეს სოჩაში მაცხოვრებლებად როდინდელ ამბავს არ მოკ გეუნებით ერთი კვირის ამბავია ერთი კვირა გალელეზე ყვები იქიდან რომ გადმოდიან თვითონ აუგზალია და აგვისტომდე უნდა დატოვონ ეს აქვია ტურისტებმა ეს ზონა საერთოდ აფხაზეთში ხოდა ეს მიხო არა ეს ან უშიშროდ არ მუშაობ ძინა თამათ ახდება ერთი რომ კარგი, კარგი, მადლობა კითხვის. გასაგებია ბატონის კითხვა. აი თქვენ რაც ახლა თქვით, ხო, დასახლებები უნდა იყოს. ესეც არის პოლიტიკის ნაწილი. შეიძლება ეს იყოს პოლიტიკა სახელმწიფოს. შეიძლება თუ ეს არის სახელმწიფოს მიერ გააზრებული და ყველა შემდეგი ნაბიჯი ცხადია, ყველა ჩვენი ნაბიჯი უნდა იყოს იმ კონტექსში გათვალისწინებული, რაშიც თლიანად როგორც რომელშიც თლიანად სახელმწიფო იმყოფება, როგორც ჩვენი გარემოცვა, ისე თვითონ ქვეყნის შიდა პოლიტიკური პროცესები. აქ ბევრი რაღაც მოვისმინე მე, რომელიც ასე ვთქვათ, შეიძლება ჩაითვალოს, ეს არის პოლიტიკის მიმართულებით გაკეთებული შეთავაზებები. ეხლა 6 საათზე საერთაშორის ადენაურის ფონდთან ერთად კიდე უსაფრთხოების ექსპერტებთან გვექნება ამ საკითხებზე მსჯელობა და ეს არის ის პროცესი, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ. არის გარკვეული მოსაზრებები საქართველოს სახელმწიფომ რა ნაბიჯები უნდა გადადგას ამ ეწოდებული ანტიანექსიური პოლიტიკის გამყარებისთვის. მე კიდე ერთხელ მეორე რომ აქ არ იქნება საკმარისი მხოლოდ ან ექსპერტული მოსაზრებების ან კონკრეტულად რომელიმე სახელისუფლებო შტოს პოზიცია, ეს უნდა იყოს ერთიანი ეროვნული მიდგომა. ჩვენ აუცილებლად ამ საკითხებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ცხადია და ნათელია, რომ არასდროს არ არის საკმარისი ფაქტობრივად. ჩვენ ვხედავთ შედეგებს, რომ ჩვენი პოლიტიკა იმ სასურველ შედეგს ჯერჯერობით ვერ აღწევს, რომელიც იქნებოდა ოკუპაციის შეჩერება და რომელიც ცალსახად თუ არა ყოველ შემთხვევაში მაღალი ალბათობით გაზრდიდა იმის შანსებს, რომ ჩვენ შევაჩერებთ ანექსიას და დაიწყებთ დეოკუპაციის პროცესს. ეს არ არის მოკლევადიანი პერსპექტივა, ეს არის გრძელვადიანი და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაში იყოს მთლიანად საზოგადოება ჩართული და არ იყოს ქვეყანა ამ საკითხებში დაყოფილი პოზიციად, ოპოზიციად, ყოფილ მთავრობად, დღევანდელ მთავრობად. აქ როგორც კი ამაში შევდივართ, ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საჩუქარს ვაძლევთ ჩვენს მტრებს, ჩვენი სახელმწიფოებრიობის მტრებს, იმიტომ რომ დაქსაქსულობა არის ზუსტად იქ, სადაც ისინი ყოველთვის აღწევენ წარმატებას. ბატონ დავით, დიდი მადლობა. ჩვენ გაცემის დრო ამოიწურა, მე კიდე მქონდა რამდენიმე კითხვა და შეუძლებელი ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვები დაილიოს, მაგრამ მიილევა გადაცემის დრო. ამიტომ ამით დაგემშვიდობებით. დავით რაქუიაშვილი, ეროვნული უშიშროების საბჭოს დივანი გახდათ ჩვენი სტუმარი დღეს და დღეს ჩვენ ლაპარაკობდით იმაზე, თუ რა პასუხი შეიძლება მისცეს და აქვს თუ არა ეს პასუხები საქართველოს მთავრობას, საქართველოს ხელისუფლებას საოკუპაციო ზონის გაფართოების გამო. თინა ასამბაძე, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი, პროდიუსერი, დავით პაიჭაძე, წამყვანი მადლობა მსმენელებს აქტიურობისა და შეკითხვებისთვის. ნახვამდის სხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.